9 პირის სასამართლო პროცესი იწყება, რომლებსაც ედავებიან მზია ამაღლობელის მხარდამჭერ შეკრებაში მონაწილეობის გამო. ეს საპროტესტო შეკრება ქუთაისის სააპელაციო სასამართლოს მოსამართლის სახლთან გაიმართა, რომელმაც არ განიხილა მზია ამაღლობელის საჩივარი უკანონო დაპატიმრებასთან დაკავშირებით. შეგვიძლია ეკა ფხაკაძეს მოусმინოთ ქუთაისიდან. ხედავთ ალბათ რამდენი ადამიანია დღეს ქუთაისის საქალაქო სასამართლოში. მოსამართლე ციცინო მოსიძეს ძალიან რთული გადაწყვეტილების გამოტანა მოუწევს. მან უნდა გაასამართლოს 9 ადამიანის სოლიდარობისთვის. დიახ, სწორედ სოლიდარობის გამოსახატად 9 ადამიანი მივიდა მოსამართლის სახლთან. ეს არის ქუთაისის სააპელაციო მოსამართლე, რომელმაც არც კი განიხილა ჟურნალისტის საქმე, რომელიც იმ დროისთვის უკვე შიმშილობდა. ანუ არ მისცა მას შანსი წინასწარი ორთვიანი პატიმრობა გარეთ გაეტარებია. ამისთვის ადამიანები შეიკრიბნენ სახლთან, თუმცა ჩვენთან ინტერვიუში ადვოკატები ამბობენ, რომ ისინი დაამტკიცებენ, რომ ეს იყო საჯარო სივრცე და არავის ვინმესთვის რაიმე ზიანი არ მიუყენებია. აქ უკვე მოვიდნენ ის ადამიანები, რომლებიც დღეს იქნებიან სასამართლო დარბაზში, მაგალითად ნინო ქათამაძემ განაცხადა, რომ ის ელოდება, რომ სასამართლო იქნება სამართლიანი, თუმცა ამბობს, რომ შეიძლება სულაც არავის არ მოსწონდა ვინმე სახლთან მისვლა და რაიმეს გაპროტესტება, მაგრამ მეორე მხარეს იდგა ადამიანის სიცოცხლე. აქ მოვიდა ლადო აფხაზავა, რომელმაც თქვა, რომ დღეს უნდა ყოფილიყო გაკვეთილზე და ამის სანაცვლოდ არის სასამართლოში. მან თქვა, რომ არ იცოდა, რომ ამ ქვეყანაში უკვე სოლიდარობაც დასჯადია. აქ მოვიდა ხვიჩა ვაშაყმაძე, რომელიც არის ჟურნალისტი, ჩემი მეგობარი. მან თქვა, რომ მისთვის დიდი პატივია, რომ იმისთვის, რომ მან მზია ამაღლობელს გამოუცხადა სოლიდარობა, დღეს ისჯება. ვნახოთ, როგორ წარიმართება სასამართლო და როგორ დასრულდება პროცესი. ყველაზე მკვნეული ამ შემთხვევაში არის ჩემთვის ის, რომ თავისუფალი სიტყვა, თავისუფალი ხმა, რომელიც ისმის იქ და არ ჩერდება, ადამიანს არ შეუძლია ეს შიგნით გააჩეროს, მით უმეტეს მაშინ, როდესაც შენი სიმართლის ხმა არსად და არ ისმის, ვერავის ვერ აგებინებ. ამიტომ იმდენად დაგროვდა ეს უსამართლობის ეს განცდა, იმდენად რთულია ამ ძალიან, როგორ გითხრათ, მზიას თემა, თემურ ქათამაძის შიმშილობა და ძალიან ბევრი მოვლენები, რომ არ ვიცი, ეს ხმა როგორ უნდა გაჩერდეს და რატომ არის ესეთი, ასე თქვათ, ხმაურიანი, რატომ აღმოჩნდა, ალბათ იმიტომაც, რომ მის უკან ძალიან დიდი სიმართლე დგას. ყველაზე ცუდი მოლოდინი მაქვს. რატომღაც ასე ვფიქრობ, მაგრამ რა იქნება თავად გადაწყვეტს მოსამართლე. რატომ ცუდი მოლოდინი? ხო, ისეთი მდგომარეობაა საქართველოში, რომ კარგად ვერ ვფიქრობთ. კარგ რამეებზე ვერ ვფიქრობთ და ძალიან სამწუხაროა დღეს გაკვეთილზე უნდა ყოფილიყავი და მიწევს სასამართლოში მოვიდე და მზია ამაღლობელის სოლიდარობა აი ესე თუ ძვირი დაჭდებოდა. ამიტომაცაა, რომ უბრალო ადამიანებს უნდა გქონდეს გასაპროტესტებელი ადგილი ან რაღაც ისეთი, რითაც შეიძლება რომ მართლა გულწრფელი პროტესტი გამოთქვა. დღეს განვითარებული მოვლენების ფონზე რთულია მოლოდინებზე ვისაუბრო. თქვენ იცით, რომ ოქმი შედგენილ მოსამართლის საცხოვრებელ სახლთან გამართული შეკრების გამო სხვათა შორის აღნიშნული ნორმა, რომელიც 2007 წელს არის მიღებული, ითვალისწინებდა მხოლოდ 15 დღემდე პატიმრობას, თუმცა 6 თებერვალს ამოქმედებული ცვლილებებით ითვალისწინებს აღნიშნული ქმედება როგორც 60 დღემდე პატიმრობას, ისე ჯარიმას, თუმცა ვფიქრობთ, რომ იმ მცირე მნიშვნელობის მქონე ქმედების გამო, რასაც ადგილი ჰქონდა 26 იანვარს სასამართლომ უნდა გაითვალისწინოს ის გარემოებები, რომ ეს იყო სიმბოლური აქტი სოლიდარობის ნიშნად, რომელიც მიემართებოდა ზოგიერთ
ზოგიერთი მათგანის კოლეგას მზია ამაღლობელის მიმართ გამოხატულ სოლიდარობის სიმბოლურ აქტს და ის ზიანი რაც შეიძლებოდა ყოფილიყო ეს არის მინიმალური იქიდან გამომდინარე რომ დაახლოებით 20 წუთის მანძილზე იყვნენ ეს ადამიანები საცხოვრებელ სახლთან შეკრებული რის მტკიცებულებებით რა თქმა უნდა წარმოდგენილი იქნება სასამართლო პროცესზე და ერთობლივად იმ კონტექსტის ვითარებაში მათი პიროვნების გათვალისწინებით იმედს ვიქონიებთ რომ სასამართლო გამოიტანს შესაბამის ადეკვატურ გადაწყვეტილებას 9 ადამიანმა ჟურნალისტებმა საზოგადოების ცნობილმა სახეებმა აქტივისტებმა გადაწყვიტეს რომ სააპელაციო სასამართლოს მოსამართლემ არ შეასრულა მისი მოვალეობა ანუ უარი თქვა პასუხისმგებლობაზე და ამიტომ გააპროტესტეს მისი ქმედება რადგანაც იმ დროისთვის მზია ამაღლობელი უკვე რამდენიმე დღეა შიმშილობდა ვნახოთ როგორ ისჯება საქართველოში სოლიდარობა